მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Logitech-ის ძალიან მაგარი მაუსის, gaming mouse-ის ვიდეო მიმოხილვას. ეს მაუსი არის G403 Prodigy Wireless-ი, ანუ ეს არის Bluetooth gaming mouse-ი. Და აი ყუთი გამოიყურება. აი ესე, დავიწყოთ ყუთის დათვალიერებით და შემდეგ უკვე როგორც ყოველთვის გადავალთ ახლო დათვალიერებაზე, შევამოწმეთ მის კლიკებს, შევადარეთ ზოვის მაუსს. აი ესე გამოიყურება RGB განათებით, აი როგორც ხედავთ, მაუსის წონა არის 107 გრამი. და ნუ 16 მილიონი ფერი ასე შემდეგ 6 პროგრამირებადი ღილაკი აქვს ამ მაუსს და ნუ მოკლედ აი ესეთი მაუსია და მოდით ეხლა გადავიდეთ ყუთის. ესე იგი მეგობრებო, მოკლედ დავიწყოთ ყუთის გახსნა. როგორც ხედავთ, არ გამიხსნია ყუთი. ანუ დაუკულია. ოპ, ეს ჩემი უსერიოზულესი კარამბიტი ალბათ იცით. და მოვა ხელის ამ მივაყოლოთ. ეს დავაკეთოთ გვერდზე. ნუ ესე იგი ოპა. სარიარა. რა ხდება ეს ინსტრუქციას შემდეგ? გამოიყურება მაუსი აი ესე მეგობრებო შეფუთვაში. როგორც ხატო, ცუახალია. როგორც გითხარით, wireless mouse-ია, bluetooth mouse-ია. აი ესეთი მშვენიერი. როგორც ხედავთ, ძალიან ლამაზად გამოიყურება, მეგობრებო. რაღაცა ესეთია, პატარა, კომპაქტური რამე. ну ამას მე უკვე დეტალებში შევადარებ ჩვენ ზოვის, როგორც გითხარით, ну ზოვი არის ჩემი აზრით, რაც მე მაუსები მქონია და ну ძალიან ბევრი მაუსი მქონია მეგობრებო. მე არის ერთ-ერთი საუკეთესო, ნამდვილად აი ზოვი თამაშებისთვის არის აი არ ვიცი კონკურენტო. და მოკლედ ნახოთ, შევადაროთ ამ მაუსს. და კიდე მოყვება მეგობრებო ამ მაუსს აი ესეთი ტყვია, ასე ვთქვათ, წონა დამატებითი 10 გრამიანი, ვისაც მოგწონთ ასე ვთქვათ, მძიმე მაუსები, შეგიძლიათ ნუ გამოიყენოთ. აი ესეთი აქ Logitech-ის ლოგოა, როგორც ხედავთ. აი 10 გრამი, როგორც გითხარით. ეს. ამას მე გაჩვენებთ, როგორ დავამაგროთ ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, მოყვება ესეთი კაბელი. ნუ კვლავ ეს სქელი კაბელი, მეგობრებო. რაც ძალიან დიდი მინუსია ჩემი აზრით, მაუსისთვის სქელი კაბელი, იმიტომ რომ ნუ მოკლედ როდესაც ვიყენებთ მაუსს ამ კაბელის რეჟიმში, ასე ვთქვათ, ანუ ეს მაუსი გამოიყენება ასევე. ანუ იტენება რა, შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც უკაბელოთ, შესაბამისად შეგვიძლია გამოვიყენოთ კაბელითაც, აი ესე ხდება მისი შეერთება. და იმის გამო რომ ეს არის ძალიან სქელი კაბელი, როგორც ხედავთ, მართლაც რომ ძალიან სქელია, იმას მე შევადარებ ზოვის კაბელთან. შესაბამისად წონაც ძალიან დიდი აქვს მეგობრებო და ნუ მოკლედ თამაშის დროს თუ რამეზე არ არის დამაგრებული, ან კაბელის დამჭერზე, ან რა ვიცი, რაღაც სხვა ხერხი თუ არ გვაქვს დამაგრებული, ეს კაბელი მაუს ითრევს ქვევით, იმიტომ რომ ნუ როგორც გითხარით, ძალიან მძიმე არის აი ეს კაბელი თვითონ და ძალიან მასიურია. და როგორც ხედავთ, კაბელი თვითონ არის აი ესეთი მოქსოვილი. ან როგორც ხედავთ, ძალიან ხარისხიანად არის გაკეთებული. ხედავთ. ეს და კონტო ხედავთ, ესეთი მშვენიერი კაბელია. და ასევე ბოლოს ამ კომპლექტში ჩვენ გვაქვს აი ესეთი ადაპტერი. აი ესეთი. იგივე ადაპტერი აქვს ასევე Logitech G900. შეგვიძლია ჩვენ შევაერთოთ უბრალოდ აი ამ გადამყვანით. ანუ ეს არის Bluetooth მიმღები, მაგრამ ნუ Logitech-ის ანუ ამ მაუსის შემქმნელები რეკომენდაციას გვაძლევენ, რომ გამოვიყენოთ აუცილებლად აი ეს ადაპტერი და იმის საშუალებით მოვახდინოთ მაუსთან დაკავშირება, რათა შევამციროთ, ანუ მოგეხსენებათ მითი არის იმის შესახებ, რომ ნუ უშნურო მაუსები ცოტა დაყოვნება აქვს თამაშებში და ამ შემდეგ. ну ეს ერთ მხრივაც რაღაც ნაწილობრივ მართალიც არის, მაგრამ ну Logitech-ის მაუსებში ყოველ შემთხვევაში მე მქონდა G900 და ну არანაირი დაყოვნება არ შემიმჩნევია მაუსში, რადგან იმასაც ჰქონდა ესეთი მშვენიერი ადაპტერი და ეს ასე ვთქვათ ამცირებს მინიმუმამდე მაუსის შეყოვნების, ანუ სიგნალის შეყოვნებას.
აესე შვენივად გამოიყურება. Там моклет мეგობრებო, მოდით ახლა შევაერთოთ თვითონ მაუსი კომპიუტერში და გადავიდეთ უკვე დეტალურ განხილვაზე, განვიხილოთ მისი კლიკები, მისი დამატებითი ღილაკები, სკროლი და შევადაროთ ჩვენს ზოვის. Моклет დაგიბრუნდებით სულ მალე. Все იგი მეგობრებო, დაუკავშირეთ ჩვენი მაუსი ჩვენს კომპიუტერს და ნუ ყველა ყოველგვარი პროგრამის გარეშე აღიქვა კომპიუტერმა ეს მაუსი. Აი ესე გამოიყურება მისი განათება, ახლა არის სტანდარტული რეჟიმი ჩართული, ანუ color cycle ანუ ფერები იცვლება. Აი როგორც ხედავთ. ყველა ფერში ნათდება ლოგო და ნუ სკროლის აი ეს ხაზი. აი ეს ლოგო და სკროლის აი ეს ხაზი ნათდება, ესე მშვენივრად ლამაზად. Და მოდით გადავედით ახლა მის ღილაკებზე, ანუ სტანდარტულად რა თქმა უნდა ეს ორი ღილაკი აქვს, აი ესეთი პატარა ჩაღრმავებებით თითისთვის კომფორტულად მოხდეს თითის, ასე ვთქვათ, მოთავსება მაუსზე. არის DPI-ის გადამრთველი ღილაკი მეგობრებო, აი აქ. Ანუ ამ მაუსს შეუძლია მინიმალური DPI არის ამ მაუსის 200 DPI, მაქსიმალური კი 12000, აქ გამოიყენება სენსორი PixArt 3376, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ბოლო სენსორი და ძალიან მაგარი სენსორი არის დღეისათვის მაუსებშიაც გამოიყენება. Უკან გამოიყურება აი ესე მეგობრებო, ეს არის ჩართვა გამორთვის, ასე ვთქვათ, ტუმბლერი, ღილაკი როგორც გიანთ ისე დაარქვით, გლაიდები გამოიყურება აი ესე. საკმაოდ სქელი და ძალიან ხარისხიანი გლაიდები აქვს მეგობრებო. აი ესე გამოიყურება. აქ თვითონ Logitech-ის დასახელება ამ მოდელის მაუსის და ნუ მოკლედ ჩვენი წონა, აი როგორც გითხარით, ხდება აი ესეთი დაჭერით. აი ამ ჩვენი ბუდის აი ესე ვთქვათ, ამოღება მაგნიტზე არის, აი როგორც ხედავთ აი ესე. და ნუ ვისთვისაც ძალიან მსუბუქი იქნება ეს მაუსი, თავსება ხდება აი ამ წონის, აი აქ. ამ მაუსის არსებობს ასევე მეგობრებო კაბელიანი ვერსია მარტო, ანუ შესაბამისად უფრო იაფიც ღირს. ვიზუალურად, ტექნიკურად იდენტური, არაფრით არ განსხვავდება საერთოდ. ანუ ერთ-ერთი იგივეა, იგივე ტექნოლოგიები, იგივე სენსორი, იგივე წონის რეგულირება შეგვიძლია და ნუ მოკლედ უბრალოდ ერთი სხვაობა ის არის, რომ ნუ wireless რეჟიმში ვერ იმუშავებს ის კაბელიანი მაუსი. აი მოხდა მოთავსება აი ამ ჩვენი წონის, მაგრამ ნუ ეგრევე შეიმჩნევა მეგობრებო ის, რომ იმის მიხედვით, რა ის წონა რო უკან არის, აი მაუსის აღების დროს ხდება მაუსის ოდნა უკან გადაწევა, რაც ეს ძალიან, ასე ვთქვათ, ჩემთვის, ასე ვთქვათ, დიდი მინუსია, თქო, ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ მინუსია მეგობრებო, იმიტომ რომ აი რაღაც დისკომფორტს, რაღაც მიჩვევა არის საჭირო რაღაც დროის განმავლობაში, იმიტომ რომ აი მაუსს წევთ მაღლა, დისბალანსია ცოტა და მაუსი იწევა ოდნა უკან. Ну მე ამ მაუსს გამოვიყენებ აი ამ თვითონ წონის გარეშე, იმიტომ რომ ჩემთვის ამ მაუსის სტანდარტული წონა არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, საკმარისი. აი ესე ამოვიღოთ. გადავდოთ გვერდზე. Ну, მოკლედ აი ესე ხდება, ადვილა. მოთავსება მაგნიტზე, როგორც გითხარით. აი ჩვენი სენსორი. ეს არის ჩვენი კონექტორი. აი აქ micro USB-ით ხდება მისი დაკავშირება. ესეთი ბუდე აქვს სპეციალურად იმისათვის, რომ კაბელიანი რეჟიმის დროს, ხმარების დროს არ მოხდეს კაბელის გამოვარდნა ან რაღაც ასე შემდეგ, აი ესეთი ფორმის გადამყვანი აქვს. და ეს ღილაკები როგორ გამოიყურება, თქვენ თვითონ ნახეთ. აი სკროლი, საკმაოდ რბილი სკროლი აქვს მეგობრებო. თვითონ მაუსის ფორმა, აი გვერდებზე აქვს რაღაც რეზინის მაგვარი მასალა მეგობრებო, აი აქ. აი ესე. საკმაოდ სასიამოვნო არის აი ხელისთვის. ორივე მხარეს იგივე მასალა გამოიყენება, აქეთაც რეზინაა. აი როგორც ხედავთ. დაიყურეთ. აი ქარი პატარა, ასე ვთქვათ, ლუფტი. არ ვიცი საქართველოს რა ქვია მას. Ну ეს შეიძლება ბევრმა ვერ შეამჩნიოთ მეგობრებო ეს, მაგრამ ნუ მე ცოტა ციკებივით მჭირს, ანუ ესეთ რაღაცებზე ძალიან ამახვილებ ყურადღებას, აი
მოკლედ ესეთი ხმა აქვს საერთოდ. კლიკი საკმაოდ რბილი კლიკია, მეგობრებო, აი მოუსმინეთ. ძალიან სასიამოვნო კლიკია. Магдам симарта ро гитхат зоубис кликс сай вер ჯობია ნამდვილად. Ай როგორც გითხარი зоубис маусი ჯერჯერობი ჩემთვის არის საუკეთესო. Мы скроли. Скроли საკმაოდ, თქო რბილი скроლია. Магдам ну амис მიუხედავად, ანუ სასიამოვნო კლიკები აქვს ნამდვილად. Ну თვითონ თამაში როგორ იქნება, ეხლა არ ვიცი. დღეს ვნახავ. კონტესტ მაგრამ არ უნდა იყოს ცუდი. Ну форма ძალიან კარგია, მეგობრებო, ერთი შემიძ და თქვა ის რომ форма არის ძალიან კარგი. Ну როგორც ხედავთ. შევადაროთ ჩვენ ზოვის. Ну ზომით რა თქმა უნდა. Опа, კატრიდან ამოვარდით. Ну ზომით რა თქმა უნდა, ლოჯიტეკი პატარაა. თქვენ თვითონ ხედავთ. აი ესე გამოიყურება. გვერდიდან და მოდით შევადაროთ ახლა ზოვის კლიკებს. ამ მაუსის მიმოხილვაც კიდევს, მეგობრებო, მაგრამ ნუ მაინც კიდე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ამ მაუსის კლიკებს. აი მას უფრო ფიქსირებული კლიკები აქვს, აი რაღაც უასე ხართ. უფრო მკვეთრად გამოკვეთილი, აი თქვენ თუ მიხვდებით კიდევაც ხმაზეც ეთყობა. Ну скролзе лапараки ზედმეტია. Ну თქვენ თვითონ ხედავთ. ესეც უფრო ფიქსირებულია და ну უფრო ხმაურიანი, რა თქმა უნდა. Ну ამის კლიკები ჯობია, ჩემი აზრით მართლა რომ აი. ერთ-ერთი საუკეთესო კლიკია. ზოვის კლიკები, აი კიდევ ერთხელ. აი ჯერ ხმაზეც ეთყობა, ეს ცოტა ისეთი ნაზი კლიკები ვით არის, რბილი. აი სკროლით. აი შევადაროთ ლაიდებიც. აი ესე. ზოვის უფრო დიდი ლაიდე, ბევრად დიდი ლაიდები აქვს და ნუ ზოვის კიდე მოყვება კომპლექტში. იგივე კლაიდები. აი ესე გამოიყურება უკან ორივე მაუსი. ნუ ფორმით ესე ვთქვათ, ზოვით ძალიან კომფორტული მაუსია, მეგობრებო. წონა იდეალური, აი მსუბუქი, ხელს არ ღლის. Ну, Logitech-იც არ ღლის ხელს, მაგრამ ну აი თუ გამოიყენებთ აი ამის გარეშე. აი ამ წონის გარეშე, დამატებითი წონის გარეშე, იმიტომ რომ ნამდვილად, ну, ჩემი აზრით არ არის საჭირო. მაგრამ ვისაც მძიმე მაუსები მოგწონთ, ну, ჩააყენებთ. Ну, აი გარე. Ну, ფორმით, მეგობრებო, აი როგორც ხედავთ. აი ხარეს აი ესეთი კუზი. აი ესეთი კუზი ყოქაი აქვს. სადაც ზუსტად ჩვენი ხელის გული თავსდება. ამის ხარჯზე მაუსი ჯდება ხელში ძალიან კარგად. აი ესე. სიმართლე უკეთად კომფორტული მაუსია ესეც, მეგობრებო. ცუც ნამდვილად ვერაფერს ვერ ვიტყვი ამ მაუსზე, მაგრამ ნუ ზოვის ნამდვილად ვერ შეიძლება. ზოვის ვერ შეიძლება. ზოვი არის კიდევ ერთხელ მეორებ, უკვე მე რამდენი ჯერ ვთქვი, მაგრამ ნუ საუკეთესო მაუსი არის. ჯერჯერობით რაც გქონია და დაახლოებით სადღაც ერთ კვირაში, მეგობრებო, ანუ მიმოხილვა გვექნება SteelSeries-ის უახლესი მაუსის Rival 600-ის მიმოხილვა და ნუ მოკლედ იმასაც შევადაროთ, აი უახლესი მაუსია სულ რაღაც 1-2 თვე რაც გამოვიდა ბაზარზე და ნუ მოკლედ
გაყიდვაში ასე თქვა და მოკლედ იმასაც შევადარეთ რა თქმა უნდა. დაახლოებით ერთ კვირაში გვექნება ეგ მაუსიც. აი ეს, აი თქვენთო. აი ეს უტეხავს რა, აი. არ უნდა კონდეს. მე ხო აღარა. აი ეს. რა შეიძლება მაუსის ასე ვთქვათ კონსტრუქციას, ძალიან შეკრული კონსტრუქცია, არც და არაფერი. ზედმეტი ხმა არაფერი არ გვაქვს. ყველაფერი ზის თავის ადგილას, აი როგორც ხედავთ. აწყობის ხარისხი არის იდეალური და უმაღლეს დონეზე შესრულებული ყველაფერი. აი ეს გვერდები მომეწონა ძალიან, იმიტომ რომ აი თიც მაგრად აფიქსირებს, აი არც ურავს რას. ეს თავარი არის თამაშებში, ანუ ხელი როცა გვიოფლიანდება თამაშის დროს ან რაღაც ეგეთი, აი ინარჩუნებს, ასე ვთქვათ, მოჭიდებას. აი ძალიან კარგია. აი ეს. მოდით მეგობრებო, ახლა კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ახლოდან, ასე ვთქვათ, აი ამ ორი მაუსის შედარებას და უკვე მერე გადავალთ პატარა ფრაგმენტი გვექნება CS:GO-დან. წავითამაშოთ ცოტა და ვნახოთ როგორ გამოვავლენს ეს მაუსი თავის თავს. აი კიდევ ერთხელ მეგობრებო, დავხედოთ ზევიდან. Ну, ეგრევე ჩანს, რომ შედარებით პატარა ზომის არის ჩვენი Logitech-ი. Ну, შეგახედეთ გვერდიდანაც. აი ესე გამოიყურებო. Ну, ერთ-ერთი უპირატესობა მაუსის არის, ყველაზე მთავარი უპირატესობა ის, რომ არის უკაბელო, მეგობრებო, და დამიჯერეთ ეს არის ძალიან კომფორტული უკაბელო მაუსი თამაში. აი, სადღაც ეს შნურები და ასე შემდეგ და უკაბელო უფრო ისეთია რა. აი, ჩვენი ზოვიც. დემოთ ხო გაჩვენებ კლიკებს. პირო მაუსის მიმოხილვაში მთავარია ეს ფაქტორები, კლიკები. ისე. არა, ну, ზოვი ჯობია. ეს ხმა რა მეროს უშლის. კარგით მეგობრებო, ამით დავამთავროთ ჩვენი ასე ვთქვათ ვიზუალური ნათვალიერება და მოკლედ გადავიდეთ ახლა უკვე CS:GO-ში და ვნახოთ რას ვიცავთ რა, ვაჩვენებთ თუ არა ჩვენს skills ასე ვთქვათ. მოკლედ წავიდეთ. შევდივართ დესმატჩი, აი Logitech-ით ვთამაშობ და მოკლედ ახლა ვნახოთ რას წარმოადგენს ჩვენი მაუსი საქმეში რა, ხო ასე ხართ. წავითამაშოთ ახლა ცოტა. Ну, нахуй. Ара, ушнуроло майнц სხვა ის არის, რა ასე ვთქვით. ანუ ის შნური ვარ გედება და ასე შემდეგ, უფრო კომფორტულია რა. ანუ ნახეთ ახლა თამაში ასვისოთ. То ბაზარი არ არის. არა, ეს არის თულება. ეს არის თულება. ხოჩას კარგად. ეს ერთი ეს ორი. ო, ერთი 5 კილი გავაკეთოთ და ეს სამ, აუ, რა ჰედშოტები წავიდა. ბიჭო, რა ხდება? ხშვიდობა, გასვენას. ზარიარა. ნუ ერთი ორი კაცს მოკლავთ. ცოტა. კაი, ერთიც მოკლავთ, იმიტომ რომ ეს ორი ძალიან მალე მოკალით. ძალიან კარგია, აი კომფორტულია მეგობრებო, ნუ კლიკებზე კიდევ იგივეს ვიტყვი რომ ზოურის ვერ შეედრება. მაგრამ ნუ აი ეს უშნურო არის, ძალიან კომფორტულია მეგობრებო, ეს ძალიან. მე ძალიან თვითონ პოზიციონირება, აი როგორც ხედავთ, ხდება ძალიან
ზუსტად, ნუ სენსორზე ლაპარაკი ზედმეტი აქ ერთ-ერთი საუკეთესო სენსორი დგას, როგორც გითხარით. Და მოკლედ კარგი მაუსია მეგობრებო ნამდვილად. Всё, ეს რაც შეიძლება ჩვენს საყვარელ CS:GO-ს, ეხლა კი გადავიდეთ ამ მაუსის პროგრამულ უზრუნველყოფაზე, გაჩვენებ თუ რა პროგრამით ხდება მისი ასე თქვა დაკონფიგურირება და მისი განათების მართვა. Მოკლედ მეგობრებო, Logitech-ის gaming, ასე თქვა, პერიფერიის მართვა ხდება ესეთი პროგრამით, Logitech gaming software-ი არ ქვია ამ პროგრამას. ანუ ეს პროგრამა მარტო მუშაობს, რა თქმა უნდა, Logitech-ის device-ებზე. Да, როგორც ხედავთ, აქ არის ესეთი გაყოფილებები, ეს არის პროგრამირებადი ღილაკები, აქ შეგვიძლია დავაპროგრამოთ ესა თუ ის ღილაკი ჩვენთვის სასურველ ფუნქციებზე, ასე თქვა, ბინდებზე, თუ როგორც ქვია. ესე გამოიყურება, აქეთ არის DPI-ის გადამრთველი, შეგვიძლია აი ეს დავაპროგრამოთ 4 საფეხური და იმე 5-იც არის აი აქ. ანუ აქ სტანდარტულად არის 400, 800, 1600 და 3200 და როგორც გითხარით, ამ მაუს მაქსიმალური DPI-ის ასე თქვა ზღვარი, ანუ მაქსიმალური დონე აქვს 12000 DPI. ასევე აი ეგეთ ხედავთ, ზედა მარცხენა კუთხეში არის ელემენტის მაჩვენებელი, ანუ გვაცნობებს რომ ეს პროგრამა გვამცნობს რომ დარჩენილი არის 10 საათი და ნუ სრული დატენვიდან ეს მაუსი მუშაობს 30 საათის განმავლობაში, როგორც ასე ვთქვათ, უწერია, მაგრამ ნუ პრაქტიკაში რა თქმა უნდა ცოტა ნაკლები იქნება, როგორც ყოველთვის ხდება ეს. აი ქვევით ხდება ჰერცების, ასე ვთქვათ, დაყენება. ანუ როგორც ხედავთ, 1000 ჰერცზე დგას. აქ და შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენს ელემენტზე, აი 55%. აქ და შეგვიძლია გავთიშოთ განათება. როგორც ხედავთ, გაითიშა. მე ცალკე მეგობრებო, ხდება განათების მართვა, აი როგორც ხედავთ, აქ შეგვიძლია პროფილები დავაპროგრამოთ ჩვენთვის სასურველი სამი პროფილი და ასევე ხდება შეგვიძლია გამოვხდოთ ლოგო, აი როგორც ხედავთ, გამოვხდოთ ლოგო და ჩართულია სკროლი მარტო. შეგვიძლია და პირიქით შეგვიძლია გამოვხდოთ სკროლი და დავტოვოთ ლოგო. და გაითვალისწინეთ მეგობრებო, თუ გათიშავთ, სიტყვაზე თუ აღჭირდებათ ეს განათება და თუ გათიშავთ, ელემენტი შესაბამისად გაგიზრდეთ უფრო მეტ ხანს. მაგრამ ეს დიდი უპირატესობას არ მოხსენებს, ასე რომ ჯობია რომ იყოს ჩართული, იმიტომ რომ ლამაზია რა, ინტერნეტ ნახეთ. ლამაზია ნახეთ. და ეგ ნახდება სტანდარტულად რეჟიმების შეცვლა. Ну, არც თუ ისე დიდარი რეჟიმი აქვს ამ, ანუ არც თუ ისე დიდარი არის რეჟიმების მხრივ ეს მაუსი, არის სულ ორი რეჟიმი, ეს არის color cycle, როგორც გითხარით და სუნთქვის რეჟიმი. აქ ნახდება აწევა კონტრასტულობის, ანუ სიმკვეთრის, სიკაშკაშის და აქ ნახდება უკვე სისწრაფის, ჩვენი განათების სისწრაფის, ასე ვთქვათ, რეგულირება აი ქვევით. დანარჩენი მეგობრებო, მოკლედ ისეთი საინტერესო არაფერი არ არის პროგრამის მხრივ. და კიდევ ერთხელ მეორებ ამ პროგრამას ქვია Logitech Gaming Software. ასეთი ადვილი გამოსაყენებლად, არაფერი სირთული ამაში არ არის, შეხოთ და პროგრამით თქვენთვის სასურველ პარამეტრებს და ნუ მოკლედ გამოიყენებთ ასეთ შვენიერ მაუსს. ესე იგი მეგობრებო, მოდით ახლა შევაჯამოთ ეს ჩვენი მიმოხილვა და საბოლოოდ თქვათ ამ მაუსის პლუსები და მინუსები. დავიწყოთ მოდით პირველ რიგში პლუსებით, ანუ რასაკვირველია, ფორმა უდაოდ ძალიან კარგია მეგობრებო. ძალიან კარგი ფორმა აქვს, წონაც ასე თქვათ, მსუბუქია, კიდევ ერთხელ მეორებ, ჩემთვის მსუბუქია, მსუბუქი რა, ანუ კარგი წონაა, მსუბუქი მაუსია, ხელს არ ხლის. და ნუ ამ ასე თქვათ, დამატებით 10 გრამიან წონას არ გამოვიყენენ მე, მაგრამ შესაძლებლობა გვაქვს, კიდევ ერთხელ მეორებ, ვისაც უყვარს ასე თქვათ, მძიმე მაუსები ჩასვით და ნუ მძიმეა, მაგრამ ერთი მინუსი არის, ნუ კაი ამას მინუსებში ვიტყვი მე. მოკლედ, რაც შეიძლება ეს ფორმას, წონას იდეალურია, კარგია. კლიკები მეგობრებო, აი ზოვის მაუსი რო არ მქონოდა და რო არ გამესინჯა ზოვის მაუსის კლიკები, მე ალბათ ვიტყოდი რომ საუკეთესო კლიკები აქვს თქო. მაგრამ ნუ ზოვის მაუსს ნამდვილად ვერ შეეძლება რა, იმიტომ რომ ზოვის სულ სხვა კლიკები აქვს, უფრო ფიქსირებული კლიკები აქვს, მაგრამ დამერწმუნეთ რომ ეს კლიკებიც არის ძალიან კარგი, რბილი, ფიქსირებული, არანაირი ლუფტი არ აქვს, ზედმეტი სვლა არ აქვს. არანაირი ზედმეტი, ასე თქვა, ხმები, სკროლზეც იგივე შემიძლია თქვა, ფიქსირებული კარგი სკროლი აქვს.
და აიქ ესეთი რეზინა აქ. ესეთი მშვენიერი სკოლი აქ. Ну, განათება განსაკუთრებული ესეთი არაფერი არის სტანდარტულად. დააყენეს RGB განათება. Айсе, ну, моглет ламазия, მაგრამ რაღაც სასწაული არ არის. Айсе. Да ყველაზე დიდი ასე ვთქვათ, პლუსი ამ აუსის არის ის, რომ არის უშნურო, მეგობრებო. ძალიან კომფორტულია, აი, რასაც ქვია, სულ გავიწყდება ეს შნურები და ასე შემდეგ და ну, моглет სადაც გინდა, როგორც გინდა, რანაირადაც გინდა. ხმარობა მაუსს რა. ძალიან მაგარია ეს უშნურო ასე ვთქვათ, wireless რეჟიმი. რა შეიძლება ეს პლუსებს, მეგობრებო? და მოდგით ახლა გადავიდეთ ამ აუსის მინუსებზე. მინუსი არის გავმეორდები რომ არის სქელი კაბელი, ძალიან სქელი კაბელია, მეგობრებო. მაუსს ითრებს ძალიან, ასე ვთქვათ. ამ კაბელის წონა ითრებს მაუსს. კიდე მინუსი არის. აი ეს ძალიან დიდი მინუსია, მეგობრებო. აი ეს. აი ეს არ უნდა გქონდეს ესეთი დონის მაუსი, მეგობრებო. და თუ არ გასწორეს ეს, არ ვიცი. Ну, вероятно, შეიძლება ეს მინუსიც არც იყოს, მეგობრებო, მაგრამ აი ეს არის. Да, ну, минуси ეს ცოტა ისეთი მინუსია, შეიძლება მინუსათაც არ ჩაითვალოს, ну, განათება შეიძლება და ცოტა გაელამაზებინათ, იმიტომ რომ არც თუ ისე იაფიხეს ეს მაუსი $70 იყოს ეს მაუსი და ну, ცოტა რაღაცა შეიძლება და კიდე სადღაც გაელამაზებინათ. მაგრამ ну, ესეთი მშვენიერი მაუსი გამოვიდა საბოლოო ჯამში. კარგი მაუსია, ვისაც გინდათ უშნურო gaming mouse-ი, არაფრით არ ჩამოვარდება მეგობრებო ამის უფროს ვერსიას G9-ს. და მოკლედ მეგობრებო, საბოლოო ჯამში mouse-ი ძალიან მომეწონა. ძალიან კარგი mouse-ია, გირჩევთ ყველას, ვისაც გინდათ უშნურო mouse-ი და ნუ შეგახსენეთ, ამ mouse-ის დასახელება არის Logitech G403 wireless-ი, Prodigy. ხო, Prodigy. აი ესეთი მშვენიერი mouse-ი. მოკლედ ამით მოვჩვით მეგობრებო, ახლა ჩვენი დღევანდელი ვიდეო მიმახილვა, იმედია მოგეწონებათ და შეგახსენებთ რომ დაახლოებით ერთ კვირაში გვექნება უახლესი mouse-ი, SteelSeries-ის mouse-ის ვიდეო მიმახილვაც და ნუ ნახოთ, შევადაროთ ეს მე ეს სამი mouse-ი ერთმანეთს, იმის კლიკებიც მაინტერესებს, ნუ იქ გვპირდებიან რაღაც სასწაული სენსორი დგას, ორი სენსორი დგას იმ mouse-ში და ნუ მოკლედ რა ვიცი, მგონი რომ ისიც კარგი მიმოხილვა გამოგვივა. დიდი მადლობა მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოკლედ და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. Okay.